დღესაც ათასრას სამოცდა ათასრასა არა 2017 ეს იყო 1978-ში 14 აპრილს დღეს 2017-ია და გვიხარია რომ ჩვენ ისევ ქართულ ენაზე ვსაუბრობთ რომ ჩვენი ენა არ გახდა ის ენა რაც 78 წელს უნდოდათ და დარჩა სახელმწიფო ენად და ზუსტად ახლა ეთერში შემოსვლამდე ვამბობდით რომ ძალიან ბევრი ადამიანის დამსახურებაა ეს უპირველეს ყოვლისა იმ სტუდენტების რომლებმაც აი ყველაზე გაყინულ პერიოდში ძალა მოიკრიბეს და გავიდნენ ქუჩაში საკუთარი ენის დასაცავად იმიტომ რომ ენა არის ჩვენი იდენტობა იმიტომ რომ ჩვენი ენა არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ენა თუ მას არ გავძეცავთ ბარბარიზმებით ცხადია თუ მას არ გავძეცავთ კალკით და ასე შემდეგ მე როგორც ერთი რიგითი ჟურნალისტი ვაღიარებ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ვცდილობ ეს არ გავაკეთო და მიმაჩნია არათავმდაბლურად ვიტყვი რომ ერთ-ერთი მათგანი ვარ ვინც არაბინძურებს ქართულ ენას და ვინც მას სწორად ხმარობს და არ უშვებს ისეთ ცუდ და უხეშეცდომებს რომელიც ხურს ხდება თუმცა რასაკვირველია ჩემს მეტყველებაში ბარბარიზმებს მაგრამ უკვე ნეოლოგიზმებად ქცეულ ბარბარიზმებს შეხვდებით როგორც არის თინეიჯერი ტრენინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დათო მიესალმე მსმენელს მაყურებელს და მე რაღაცა უნდა წავეკითხო აუცილებლად თორე მოუკვდები პატარა ბავშვებს როებდნენ დათო ახლა კარგად მოიქეთ არა არა უბრალოდ მე მაპატი დედა ჩემმა იცის ხოლმე ხო ეხლა რომ მოხვალ მეზობლებს მიესალმე მე ცუდად ვხედავ და ამიტომ ნე იოსებ ნონაშვილი დავდივარ და ყველას მესალმები ეგება ვინმე გამომრჩეთ მოგესალმებით ყველას გამარჯობა ჩვენ ყველა არაერთხელ საუბრობთ ხოლმე სწორედ ამაზე ენაზე ქართულ ენაზე ძალიან მიყვარს ჩემი ენა მეც მიმაჩნია რომ არის ისეთი რა ძალიან ყველაზე ამაყი ენაა ჩემი აზრით რაღაცნაირად თავის სიძველით სიმძიმით არა ამას არ უხდება კიდე დაგხდე რომ მისალმებოდი მოყვა ამაყი როგორია რომ კითხო პირველი უცხო ეს გამახსენდა ხე ამაყი ენაა რაღაცნაირად არა ყველას დაუდგება ისე გვერდით რაღაცნაირად 14-ში დგას გენენცვალე და ამაყია ბრა თავისთავად დღეს 14 იცხვია 14 აპრილი მოგეხსენებათ აღარ დავიწყებთ ხანდღის ისტორიის მოყოლას იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით კეთიმაც ახსენა და ახლობით და ჩვენ გვინდა ჩვენს ქართულ ენას პატივი მივაგოთ დღევანდელ ეთერშიც კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ჩვენს ენაზე და შევეცადოთ რომ როგორც კეთი თქვა თუმცა აი კეთის აქვს ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც პატარა მონარიდი წასაკითხი რაშიც არ ვიცი თავს როგორ გაართმევს მაგრამ ერთად წავიკითხოთ და შემდეგ ვილაპარაკოთ იმაზე თუ რა არის ეს როგორ წერენ ასე და რატომ წერენ და საუბრობენ ასე პირველ რიგში მე და დათო ქეც ვიხრით იმ ადამიანების წინაშე ვინც მართლა 78 წელს დღეს სოციალურ ქსელში ძალიან ბევრმა ადამიანმა დაწერა იმის შესახებ რომ აი ამ ადამ დღეს სკოლაში ვიყავი იქ მივედი უნივერსიტეტში მივედი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე წავედი იქაც ვიცავდი ქართულ ენას ასევე ხო მიუხედავად ჩემი პირადი დამოკიდებულებისა როგორც არ უნდა იყოს ეს დამოკიდებულება კარგი თუ ცუდი და მაქვს ჩემი დამოკიდებულება ამ ადამიანის მიმართ და არ მინდა ახლა ამაზე საუბარი ისეთი საკმაოდ და მიუხედავად იმისა რომ მისი ლომის წილი იყო იმაში რაც მანამდე ხდებოდა ედუარდ შევარდნაძე ნამდვილად ძალიან ღირსეული საქციელი იყო მისი მხრიდან ის რომ ჩამოვიდა და გვერდზე მივიდა ამ სტუდენტებთან ძალიან ბევრი ადამიანი ამას ვერ მოახერხებდა თუ ჩემი დამოკიდებულების მიუხედავად ამ აწ უკვე ქართული უახლესი ისტორიის გმირის მიმართ პერსონაჟის გმირი როგორც გმირი ისე არ მითქოს რა თქმა უნდა უბრალოდ თქვი როგორც პერსონაჟი ეხა მე რა მინდა წაგიკითხოთ და რა მოვამზადე თქვენთვის ჩვენი კოლეგა სალომე ასათიანი წერდა თავის დროზე და ეხლა თამარ ბოლქვაძე წერს და ძალიან უხდება დღევანდელ დღეს მე მინდა წაგიკითხოთ ქართულ ენაზე პატარა ტექსტი რომელიც ერთ-ერთ ისეთ ორგანოში მოხდა ქართულ ენაზე დაწერილი პროექტის პატარა პროექტი რომელიც ნუ შეტანილი იქნა ერთ-ერთ ნუ არ დავასახელებ სად იქნა შეტანილი პროექტი არის ეს რაღაცა ქალაქის ურბანიზაციის და ქალაქის განვითარების
პროექტი გამოიყურება, ნაწილი გამოიყურება ასე. ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმროების ადგილის ლოკაციის კრედიტიბილურობა კარგად ტარგეტირებულმა და კალკულირებულმა გაიდლაინებმა უნდა დაადგინოს. და მომავალშიც კონსისტენციური ვიზიტორების რაოდენობის ვალიდურობაც ტრანსპარანტულად უნდა იყოს დაგენერირებული. ეს თბილისს გადააქცევს რეგიონულ ჰაბად, რაც პროლონგირებულ პერსპექტივაში ბენეფიტების კლასტერს მოგვიტანს. კლასტერს მოგვიტანს. კლასტერს მე მაბადი არ ვიცოდი ეს სიტყვა. ეს არის ქართულად დაწერილი. მე ეხა დაახლოებით ესე ვთარგმნე, რომ ხო არა, კი ვთარგმნი. კარგად განსაზღვრავთ. როგორ უნდა დავგეგმოთ ხუთვარსკვლავიანი სასტუმროების ადგილი და ზუსტად განსაზღვრავთ უფრო სწორად ვიზიტორების რაოდენობას და მიზნობრივ აუდიტორიას დავადგენთ. ეს ამას შეიძლება თბილისი რაღაცა უკეთესად გადააქციოს. ხო, მოკლედ რა, რომ გავყვეთ თარგმნით კი. აი ეს არის ადამიანებო, რაზეც ჩვენ და ხალხო, რაზეც გვინდა ჩვენ დღეს ვისაუბროთ. თავის დროზე იყო რუსული ტერმინების ჩართვა, ხა ძალიან ცუდია, რასაც ვამბობ, მაგრამ ამას დინათ რამდენიმე ხნის წინ ვიყავი შეხვედრაზე, სადაც ადამიანები ლაპარაკობდნენ ქართულად, ჩვეულებრივ ქართულ ენაზე მქონდა შეხვედრა საქმიანი და მიუხედავად იმისა, რომ ხა ინგლისური ისე ვიცი, რომ კომუნიკაციაში შევიდა ცისინი იყენენ მე უბრალოდ 10 სიტყვაში დაახლოებით 7 არის ხოლმე აბსოლუტურად მიუღებელი სიტყვა. კი, როგორც თქვა 30 წლის წინ იყო რომ რაღაცა რუსულ ტერმინებს გავურევდნენ ხოლმე 40 წლის წინ. აი ახლა აბსოლუტურად თან ის კი არა რომ ინგლისურად ნაშღერი სიტყვა იყოს. არა, პირდაპირ ინგლისურ სიტყვებს ურევენ და მე ვფიქრობ რომ აი ეს ნამდვილად არის ის რისგანაც თავის შეკავება მოგვეწევს და გვაქვს ზუსტად ამაზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენ რა უნდა ჩავანაცვლოთ. რა ბარბარიზმი, რომელი კალკი გაღიზიანებთ ყველაზე მეტად და რა გინდათ რომ აუცილებლად გასწორდეთ. გრამატიკულ შესაძლებლობებზე ჩვენ ერთხელ გქონდა, მაგრამ მოდი ახლა ბარბარიზმებზე ვისაუბროთ, რაც ყურს ჭრის საშინლად. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. საოცარი ნამდვილად. კომიტეტის დივანი ყო რისმა გორდეზიანი, დღეს აკადემიკოსია, დიდი მეცნიერი, კონსერვატორია, სკოლის მოსწავლის ხალერა. აი მაშინ დაიერმა კარბატონი ნელი გურგენიძე, იყო პარტიული ხელმძღვანელი, დღეს ღმერთმაცოს სემინარი, ლამაზი ფანტაზმული კარია. აი ედვარდმა დაარაცხა ეს ხალხი, გამოიყვანა და როდესაც სუსლოს და პარაკა უთხრა, არაო შევარდნაძემ დაразმა თუ დაირაზმინ და მერე შეუერთდა. არა ბატონო, ე, სამი წლით ადრე ცეკა სამდინოზე გადაწყვეტილი არ არის, უნდა დაიწეროს სიმართლე და ეს მერე წამოვიდა ხალხის მოძრაობა. ეს წინასწარი ხომებს ხალხს უნდა გადაეცდეს. იმიტომ უცხა სწორედ მერე სუსლომა უარითხა უნიჩერის კაცი იყო სუსლომი ინტელიგენტ, მაგრამ არაო და ბრეჟნევს უცხა 7 წლით ერთად შეცვენებაზე ჩვენ იქ ვიყავით. მეგეთი ი გერალეჟავა იყო ინტერდე ჯანდაცის მინისტრი და ვერ ვიცნობ ერთი ფაქტანგი იყო ეჩივი იყო სულ მაგაც გერჩი ხავდა იცი რა ლეონიდი რიჩო იყო ჩემი შვილები არიან ყველა არიან იყო ხალხი არ გვაფაქირებს და შენო ისტორიაში შეხვალო პრეჟნევა უთხრა შეიძლება იყოს как хотите сделайте что вы хотите а если გადაცხრა ედუარდი რო გამოვიდა მაშინ თელი ფერეფსელი კი 9 აპრილი ყველაფერი ყო მაგრამ იმელი შენობიდან ლენინი რო იდგა ის გაიკაცე ფალებში იქამდე ხალხი იყო გამოსული რადიოფიცირებული
გამოვიდა ქართული ენა, გარჩება საკონსტიტუციოდან, თქვა, ტაში ათქვა, ხალხი არ გადის. ჩამოვიდა მერე თავრობის სახლში, აი ახლი იმას შეძახია თაღები, თაღებში მიკროფონი დააყენეს. ი გამოვიდა ედუარდი, აი ბაში ჩამოყვა გელა დეჟავა ჯანდაც მინისტრი, ემზარი ულამაზეს ის დაცვის უფროსი, ძალიან გავლა შევარნადეს, ქუთუჩა თეთრთმიანი იყო რა, დაუდგა გვერდში ვახტანგი ციცი იყო, არაო, ხალხს არ ჯეროდა. გამოვიდა ხალხში ედუარდი, რუსთაველზე, შემოიხვია, უხსნე და ისტორიას არა, აი ესე ჩაიყვანდა ალექსანდროვის ბაღში და უთხრა ხალხო, მოდიო გზაგავან თავისუფლოს და ქაიარო ხალხიო, სამუშაოდ ღეგვაქო, დავიზეთო ლექსები, თქვა, აი ესე გადაარჩინა, აი ხა სომალის გადაარჩინა ხალხი, ედუარდი დიდი წვლილი მიუძღვის, უდიდეს. ძალიან დეტალებში გავსვით ყველაფერი და ძალიან კარგია, ხო რა, ასეულობენ ესეთი ადამიანები ემოციურად რო ყვებიან ამის შესახებ. სტადიონზე რო გადავიდა შევარდანი სტადიონზე, აი მაშინ შევა სისხლი დაგულიყო, ფერ არ გავსვით, ბავშვები იყავი, სტადიონზე საჯმა საჭმელება ჩაიდინა, ყველაზე ცუდი იყო, გადავიდა პირდაპირ სტადიონზე, აი მაშინ თქვა რომ ალბათ მე მოხსნიან, მაგრამ უბრალოდ დააბასეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენი ემოციებისთვის, ჩვენ ასევე მოყვებოდით. ძალიან ემოციური იყო თქვენი ზარი, ნამდვილად. ესე იგი, მოდით მე ახლა მოხდი მიიღეს ადამიანებმა, რომ ეხლა ის მიადგებათ ადამიანებს, ვინც მაშინ იქ იმის ყველაფერი გაიარა და თვითონ გამოსცა. მე ესეთი საკმაოდ შევეცადე, რომ კარგად მომზადებულიყავი დღეს ამაზე საუბარკოთ, რახან თავისუფალი თემა იყო. მე ასევე აქვე მინდა გითხრათ, რომ ის კითხვარის დღეს, ანუ სამშაბათ დღისთვის ძალიან ვცდილობ, რომ ბატონი თამას კვაჭანტირაძე მოვიყვანო ეთერში და თუ ყველაფერი კარგად იქნა, ძალიან დიდი სიამოვნებით გვესტუმრება იგი ჩვენ. მოდი გამომიჯნოთ ერთმანეთისგან ნეოლოგიზმი და ბარბარიზმი. ნეოლოგიზმი და ბარბარიზმი, ხო, ეს ყველა მიჩის, მაგრამ ეხა დღეს დასვენების დღეა და იქნება ან გვიყურებენ თინეიჯერები, ხო, ჩემი შვილის ძალიან ბევრი კლასელი გვიყურებს ზუსტად ვიცი და მოდი ვთქვა ესეთი რამ, რომ ნეოლოგიზმები წარმოქმნა ტექნიკის და ტექნოლოგიების განვითარების, როცა ენა იყო, მაგრამ ჯერ ის არ იყო და ენაში შემოვიდა. ხადია, ხა. აი უფრო მარტივად რა ვთქვა მე, მაგალითად ფეხბურთის ტერმინოლოგიაში ქართულად რაც ჟღერს, ყველაფერი ხომ სულ ახალი მოგონილია, ხო? როდის იყო ქართული ენა და როდის ფეხბურთი, ხო? აქედან გამომდინარე იგივე ეს რეფერი გარემარბი, რა ვიცი, მე საჯი დავარქვით და გამოდის რაღაცები, იმაშება, ანუ სიტყვები, რომლებიც არ იყო ის მანამდე, როცა ენა იყო და ენაში რაღაც უნდა დაგერქმია იმისთვის ქართულ ენაზე. კი, ეს მაინც ითარგმნება რეფერი გარემარბი, მაგრამ ავტობუსი, ტროლეიბუსი, ტრავაი, მეტრო უბრალოდ ვერ ექნება ქართული შესატყვისი და ეს იქნება გამოგონილი, როგორც არ უნდა ვცადოთ, ეხა ხო, ეს არ არის საბრძოლო, ეს კარგი პირიქით ენის გამრავალფეროვნებას უწევს. ხო, ენის გამატარებელი ვთქვა. ხო, ამას დიდი მეცნიერებიც კი არ ეწინააღმდეგებოდნენ. ეხა ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად გურამ პეტრიაშვილი მიმართ, ეხა ის მცდელობა, რომ აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად გადმოეკართულებინა, ცოტა გაშარჟებული იყო და ცოტა სასაცილო ჟღერდა ჩემი აზრით, ნუ ყოველ შემთხვევაში. ანუ ნეოლოგიზმისთვის ხელის ხლება მე პირადად არ მიმაჩნია სწორად, მაგრამ რაც შეეხება ჟარგონს, ეს აბსოლუტურად სხვა საკითხია და რა, ნუ ბარბარიზმებზე საერთოდ აღარ ვიყავ. ამას უნდა ვებრძოლოთ. აი ბარბარიზმებს ნამდვილად უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ბარბარიზმები არის ის, რაც ნამდვილად აჭუჭყიანებს ქართულ ენას. კალკი და ბარბარიზმი ერთია, მე მგონი, დაახლოებით ერთ შინაარსის არის თვითონ ბარბარიზმი და კალკი. აი ჟარგონს რამდენიმე მაგალით მოვიტან. აი ჩვენ ეხლა ჩემ თაობაში უფრო ვიამაყებ, რომ ნაკლებად არის ჟარგონული მეტყველება, იმიტომ რომ უფრო ინგლისურ მეჩანაცო, მაგრამ ჩემ მშობლების თაობაში, ვინც გვისმენს ჩვენი მსმენელი ზოგიერთი მათ თაობაში, ბაზარი, ლაპარაკი, მსჯელო, ბაზარი არ არის, ანუ ულაპარაკოა, ხო, გაბაზრება, რამე ამბის გავრცელება, ბანძი, ხელმოცარული არასიმპათიური ადამიანი, ხომ მართალია? გარასხოდება, ანუ იგივე ანგარიში, ეს ყველაფერი არის რუსული ენის და რაღაცა, ხო? ხო, მაგასო ეს გადაცემა რა სამაგერო ჩემოდის, მაგალითად
იგივე შემხვედრია ხოლმე, ესე დაჩეკინება. ხო, ეს უკვე ინგლისურიდან ეს ახალი შემოსული. ეს არის ეს მოიტანა სოციალურ მაგალეთ დააშეარა და ძალიან ხშირად გამიგია ეს ლაპარაკი, როდესაც არსებობს გადასარევი სიტყვა გააზიარა. და უხდება, ხო, არ არის ეს ისეთი სიტყვა, რომელიც შეიძლება არ მოუხდეს. ხო, დაჩეკინებას ვერ მოუფიქრე ვერაფერი სიმართლე გითხრა მე პირადად ქართულად, მაგრამ რაღაცა შეიძლება. დაფიქსირება, რაღაც კონკრეტ დაფიქსირება კონკრეტულ ადგილას ყოფნის შესახებ ინფორმაციის მიწოდება. ხო, მაგრამ ახლა მოსიყვა სამოფე ხო ერთ სიტყვა გვინდა. მე ვარ ამ წუთას აქა და აქ. ეხა მე ძალიან მაღაზიანებს აქვე უნდა ქნა თქვა, როდესაც იგივე სოციალურ ქსელებში უსტ ბაზემ ყოფი ადამიან წერს ტარტლეიკ. რატო? ტარტლეიკზე ხარ რას ნიშნავს? უსტ ბაზე ხარ, ხო? ეს ყარ არის. რუკაზე აღნიშნული. არა, გენეთორი, ქართულადაც არის. მე სპეციალურად გადავამოწ მე გამბავი. არა, ქართულად არის ხოლმე. არის, ნამდვილად არის ახლა Google Maps-ში ქართულად შეგიძლია არაჩვეულებრივად თუ გინდა შენი ლოკაციის შესახებ ყველამ გაიგოს, მაგრამ ეს რაღაცა ისეთი მოდური გახდა. ლოკაციაზე გამოგიჭირა ადგილმდებარეობა შეიძლება. ადგილმდებარეობა. კი, აი კიდე მაგიჟებს ინსპირაცია. ინსპირაციას შეგაძლია სიტყვა ქართული. ფანტასტიკური ეს სიტყვა, შთაგონება და შეგვიძლია. ამითი უკეთესები ვერ გამოვჩდებით და მიჯერეთ. მე ესე მგონია ხა ძალიან თუ შეიძლება და გავაჩერებ თურფას რადიოს მაგალითად თქვენს მოგეთებათ საშუალება. გამარჯობა მოგესალმებით. პატარა ბავშვებს რო ეჭუბებიან ის მეჭუ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენდით ესა და იმდელი და მე სალაპარაკო ამ თემაზე არ ვიცი არ არ ყოფნის არც სიტყვები და არც ისა დიდი მადლობა რომ დაუთქმეთ დროს მაგრამ ერთი უნდა აღნიშნო შეიძლება ეს თქვენ არ გეხებათ მაგრამ ფაქტია რომ ძალიან დიდი წვლილი მედიას მიუძღვის ჩვენ ენის დაბიძურება კი მე თავიდან მე მოვიხადე მაგის გამო ბოდიში რაღაც საშინელება ხდება ხალხო ამდენ მიტინგებს რომ აწყობთ 1-2 მიტინგი მოვაწყობთ ამ ენისთვის რა იქნება აი თქვენ თქვით ახლა შეცდომით ამდენ მიტინგს რო ვაწყობთ უნდა გეთქვა ხუმრო ჩვენს გვეშლება ხუმრო 23 წლის ქალს მე პატივით არა გეხუმრებით სიყვარულით გითხარით მხოლოდ და მხოლოდ ეს თან არის შეცდომა მიტინგებს დიახ მიტინგი ამდენი რადგან თქვით დიახ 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 მიტინგებს რომ ვაწყობთ იქნებოდა სწორი მაგრამ რახან ამდენ შემატება თქვი ამიტომ არის მიტინგი დიახ აი ხო იცით მაგრამ წამოგწდება ხოლმე ხო ჩვენ ნუ ახლა მე ეს ვთქვი ამდენ მიტინგს რომ ვაწყობთ ხო, მაგრამ შეიძლება შეცდომა დავუშვა, ეგ არაფერი. მე უშვე მაგას შეცდომას და არ წერ და არ ვაფ. მართალი ხარ, აბსოლუტურად გეხუმრეთ, ბოდიშს ვიხდი, უბრალოდ გეხუმრეთ. და მეცნას მშვიდობა და კარგი. დიდი მადლობა რომ დაგვილეგეთ. ეს შენიშნა მინდა მოგწეთ. ნუ ვიყვით, ნუ ვიხმართ სიტყვას მაგარია. ა, ნუ ეს ხო ისეთი. მაგარი ეს ხო ვულგარიზმია, ეს ხო ქურდების შემოღებული სიტყვა. მართლა? მაგარია გამისტორდა. არა, გამისტორდა. არა, ჟარგონისკენ უფრო მიდის მე მგონი. აქედან იწყება. მაგარია ჩაანაცვლა შესანიშნავია საუწყო, აფრინვალია, გადასარევია. გეთახმებით აბსოლუტურად. გავაღარიბეთ, არა. როგორ შეიძლება სიფრიფანა გოგო იყოს მაგარი? მაგარი გოგო? ხო, ნუ კარგს ნიშნავს. ყველაფერს ერთად მოიცავს კარც გადასარევ შენ ის. როგორ მე ებრძოლეთ ამას დედა ებრძოლეთ. დიახ შევეცდებით. თქვენ ხართ ძალიან ძალიან საყვარელი, მაგარს აღარ ვიტყვი მაშინ, მაგარი მსმენელი ყავს თქო არ. ძალიან მიყვარს ეს სიტყვა და ვერ გადაიჩვევა მაგრამ. მე მიყვარს ეს სიტყვა და შევეცდები თქვენი ხათრით გადავეჩვიო. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, ნუ სერიოზული საუბრის მიღმა და პარალელურად აუცილებლად დღეს კარგი იქნება თუ აი როგორც კეთიმ დაიწყო, მეც გავყვები და ვითამაშოთ გამოჭერობანა და ერთმანეთს გამოვიჭიროთ ხოლმე შეცნობების დაშვებაში. შეხარდა თუ ოქროს ადამიანი ძალიან კარგად გამომიყვანე მდგომარეობიდან. არა, მე უბრალოდ მინდოდა მეჩვენებინა ქალბატონისთვის რომ ჩვენი კოლეგები ძალიან სწოდავენ და მათ შორის ჩვენს პირველ რიგში ახლა რა თქმა უნდა ხშირად გვეშლება ყველაფერი, მაგრამ საუბრის დროს ეს ყველაფერი გეთანხმებით რომ ძალიან ძნელი გასაკონტროლებელია თუ შინაგანად არ გაგდა. იშვიათი ადამიანის შეხედრია ეს ძალიან ნაკლები შეცდომის დაშვება, მაგრამ მახსენდება რისმა გორდეზიანი. ისმო გორდეზიანი თამას კვაჭანტირაძე. საათიანი ინტერვიუ მქონდა ჩაწერილი, მე ვამონტაჟებდი და ერთი ის არისო სამონტაჟი. ვერ დავიჭირე. ვერ დავიჭირე სადღაც სხვა წინანდება დაუსრულებელი და სხვაზე გადასვლა არა რაღაცა. ყველა წინანდება იყო დასრულებული და სულ ყოფილიყავდა ბოლომდე. 1 საათიანი საუბარი არი. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. არაჩვეულებრივი გადაცემა გაქვს. ის ტექსტი კეთილ რო წაიკითხა, პირდაპირ საოცრება. ხო, იყო საოცრება. საოცრება ნამდვილად.
იცით რა, მე ბევრი რამ მაღიზიანებს, აი ასეთი რაღაცები რა თქმა უნდა, მაგრამ წარმოიდგინე, აი თინეიჯერიც მაღიზიანებს მე. სულხან საბას ნინველა აქვს ნახმარი, ეს ნინველა ალბათ არ აღდგება, რეზოინანიშვილმა კი იხმარა ერთ-ერთ თავის ნოველაში, შემულებაში, მაგრამ ნუ ეხ ბევრმა უნდა იხმაროს და საზოგადო რომ დამკვიდრო. ნუ თუ არა მოზარდი მაინც ვიხმაროთ. აი ეს მინდა ვთქვა რომ მოზარდი, ნუ თუ არ შეიძლება მოზარდი ვიხმაროთ. გარდა მაგისა იცით, აი ეს მინდა კიდე ვთქვა, ეს გამოთქმა, მაგალითის მოტანა და მაგალითის მოყვანა. მაგალითის მოყვანა უნდა ვიხმაროთ. მათემატიკაშიც არის მაგალითის გამოყვანა და საერთოდ ამის შესახებ თავი შუქი აფედონიშაც აქვს ნახარე თავის ქართულ ენაში. ისე არაჩვეულებრივია. დიდი მადლობა ასეთი გადაცემით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ გვისმენთ. ძირითადად აი რა შეეხება კალკებს და ბარბარიზმებს, მაინც ასე თუ ისე ჩვენი 70 წლიანი ბედნიერი ყოფიდან მომდინარე, უფრო რუსულთან დაკავშირებული კალკები ახოლმე. წობა ჯერჯერობითაც მათ შორის მე რამდენადაც ვიცი. კი, ეგრე არის. იგივე ესა რა ქვია, საქმე რაშია, ეს ძელავ თუ ამშტო ყველაზე გავრცელებული საქმე იმაშია და უნდა დავწეროთ საქმე ისა. ხო, ესა კიდე რაღაცები აღმოვაჩინე მეც რომ ემზადებული ვიცი. თავნათლივაც კი, აჩი ვიდნაკთ როგორი იყო, ხო. არ მაწყობს მაგალითად იგივე ნიუსტრაივერის ვარიანტისთან გამომდინარე არის, ხო, შემოსულები არის, ხო. კი, კი, წყობაზე აქვს ერთი წყობაზე ხო არა, ჩვენი წყობა რომელიც პირდაპირ კოპირებულად გამოდის. კალკი ხო კოპირებაა, ხო? ფარშანულად თუ არ ცდები სიტყვის მნიშვნელობა. კი, კალკირება, კოპირება რა თქმა უნდა. აა, მსმენელი უკვე გველოდება, გამარჯობა, მოგესალმებით. და თუ თუ გავაჩერე. გილოცავს. კაი, მოგესალმებით. ყველანი დავესროთ და აღდგეს საქართველოს თავის ნამდვილ ტერიტორიულ სივრცეში. მოკლედ მინდა პატარა ჩემი ცხოვრებიდან პატარა მონაკვეთი მოგიყვეთ, არა ჩემი თავის შესახებად, არამედ აი თქვენ ჩართვა გქონდათ და იყო ლაპარაკი ქართული ენა როგორ დაიცვა ედუარდ შევარდნაძემ 1972 წელს, მაშინ როცა ცეკას მდივნად აირჩიეს ედუარდ შევარდნაძე, პირველი წელი იყო მისთვის, მაშინ მოვეწყვე სამედიცინო ინსტიტუტში, პირველ კურსზე ვიყავი ფიზიოლოგიის მაზე ლექციაზე კი არა, პრაქტიკულზე. შემოვიდა გივი, ეს იყო ვებხვაძე ჩვენი ხემძღვანელი, ოღონდ ლექციებს გვიკითხავდა და ქალბატონი იყო ცინარა ჩვენი ცინუკი თუ რა, მოკლედ სახელი არ მახსოვს მაპატიოს ხემძღვანელი, შემოვიდა და გვითხრა რომ სამედიცინო ინსტიტუტში უნდა მოიწვიონ რუსეთიდან ძალიან გამოჩენილი პროფესორ მასწავლებლები და ქართული ფაკულტეტი უნდა გადაკეთდეს რუსულად, ანუ სწავლება უნდა წავიდეს რუსულ ენაზე მთლიანად. უი, რას მაუნა. იყო კი ნამდვილად მოწმევარ და ამას დამიმოწმეთ იმ პრაქტიკულზე 10 ბავში მაინც უნდა. მესმის, მე 25 სტუდენტი ვიყავით პრაქტიკულებზე, გაყოფილები ვიყავით შუაზე. უი, ძალიან საინტერესო ამბავია. ნამდვილად აი ნამდვილს გეუბნებით, ჩემი ცხოვრებისა. ჯერამ, ჯერამ. მოკლედ შემოვიდა და თქვა რომ ჩვენ გვაქვს და ჩვენთვისაც კარგიაო, ეს როგორც აი სამხედროები იყვია, სადღაც რო აგზავნიან და ეს ჩემი სურვილით მიდივა რომ აი ეგრე გამოვიდა ნამდვილად, თორე ახლა ლექტორს საათები წაართვას ვიღაცამ და თვითონ სტუდენტივით დაჯდეს, რაღაცა არ მგონია მათთვის ეს სასიამოვნო ყოფილიყო. თქვა რომ ჩვენთვისაც კარგიაო, ჩვენს ბევრს ვისწავლითო და თქვენო ყველანიო გადახვალთო რუსულ ენაზეო. და ავდექი, პირველი კურსი იყო, იცი ძალიან საშიში იყო, სამედიცინოზე მოწყობა, ეს იყო რაღაცა ჯოჯოხეთური შრომა, თუ კი ფული არ გქონდა ადამიანს. და ისე ვიყავი მოწყობილი, ყველა შიში ქონდა პირველ კურსზე, ძალიან ადვილი იყო გარიცხვა. და ავდექი და ვთქვი რომ მე ვთხარი მემეთქი რუსულ ენაზე რომ დომოდა სწავლა, ჩავაბარებდი რუსულ ფაკულტეტზე მეთქი და ძალიან დაინტერესდა ეს კაცი, თქვენო თბილისელი ხართ, მე ვთხარი კი მეთქი, სოფლის რო ეთქო ესო დავიჯერებდიო და თქვენ რატომ არ იცით რუსულიო? და მე ცოტა თავხედი ვიყავი ალბათ თავიდანვე, და ვთქარი მე სტრეკაზე მურავეი ვისწავლე რუსულად და ეს შეერებდა კოსცულ არ ვიცი რა არის მეთქი და ამის სანამ ამას ვისწავლი დამთავრდება ინსტიტუტი და რო გამრიცხოთ მე საწავიდე მეთქი. და ესა გამიყვანა ამან შემეშინდა ძალიან მართალი რო გითხრათ, მაგრამ გავყევი. გამიყვანა და მითხრა რომ აი ამასო შენ გაიმეორებო დეკანის წინო. მე ვთქარი გავიმეორებ და თუ რექტორი მოგთხოვსო ამასო, ეს იყო ბოლო წელი, ძალიან მარ
მალე ანუ ჩვენი მიგა ხომ მართლა როგორი გაბედული ყოფილი ხო მან რაქია გელბახიანმა მაგრამ შემდეგ მოვიდა ახალი რექტორი ანუ მოხსნეს გელბახიანი და ის რაქია შიშის ზარი ქონდა ყველას ის წლები იყო აი სულ გაწმენდის პერიოდი თუ გახსოვთ 72 როცა დადგა ის არა მაშინ ჯერ დაბადებულები არ ვიყავით კარგი საყვარელო დამავიწყდა რომ ის რაქია ხო მოკლედ აი ესეთი და ყველა შიშის ზარი ქონდა და ის მაგრამ უთხარი რომ მე უთხარი ნამდვილად ვიტყვი მეთქი რექტორთან თუ შემიყვანთ მეთქი ამან მე რაქია რაღაცნაირად ჩაი ახლა რო აღვიდგინე იცით რაღაცნაირად ჩაი ღიმასავით მაგრამ ძალიან სერიოზული საკით იმით შემაბრუნა იქ მე რაღაცა ლაპარაკები იყო მაგრამ ჩვენ დავჭით ქართულ ფაკულტეტად როგორც იყო თავიდან და ეს და მაგრამ მე მინდა ამით ხაზი გაუსვა რომ რუსულ ენაზე გადასვლა და რუსული შემოღება როგორც სახელმწიფო ენა ამისი დანერგვა და შეგუება მაღალ ფენებში უკვე იყო მიმდინარეობდა ინსტიტუტებში ზუსტად ქალბატონო ნამ ზუსტად 100% ეგრე იყო იმიტომ რომ ოდესაც 90 წლის 9 აპრილი 99 წლის 9 აპრილი მოხდა და 90 წელს უკვე რევოლუცია მოხდა მაია თომაძე პირველად ზუსტად მაგით გამოვიდა რომ ოპერაციო ყველაფერი კრება ყველაფერი რუსულად მიმდინარეობსო და ის რა ქვია რატომ უნდა იყოს ესო და მგონი ამას შეეწირა კიდევაც მე საზღვარგარეთ მოკლეს კიდევაც და იყო კიდევ გაიხსენეს რომ არაჩვეულებრივი ის არის რა თქმა უნდა ნინო რამიშვილი მაგრამ ისიც რუსულად ატარებდა ანუ დანერგვა ამისი ყველგან რუსული ტერმინოლოგია და რუსული და შეგუება ხდებოდა რომ შეიძლება და ჩვენ სახელმწიფო ენა ქონოდა რუსული ძალიან დიდი მადლობა თქვენ გაბედულებისთვის ქართულ ენას არასოდეს არაფერი დამოკრებოდეს განვითარებული იყოს მხოლოდ დიდი მადლობა საინტერესო ისტორიისთვის დიდი მადლობა 72 წელს მართლა ეს წარმოუდგენელი გაბედულებისთვის და მართლა ეს დღევანდელი დღე 14 აპრილი მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობის ქონია იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მაშინდელმა სახელმწიფომ ეს ვერ მოახერხა დათოდან ძალიან ნამდვილად შესანიშნავი და მაგარი ხალხი მართლა ეს ჩვენ მოახერხეთ მოკლედ ნეოლოგიზმებზე და ბარბარიზმებზე ვსაუბრობდით ხო ესე იგი ნეოლოგიზმები დავტოვეთ ბარბარიზმები ნელ-ნელა უნდა გამოვაშოროთ აკავშიროთ და მოვაშოროთ კალკით ხო მართალია მეწეღან რაც დავიწყე იმაზე საუბარი რუსული ნელ-ნელა შორდება თუმცა შემოდის დაჩექინება ნელ-ნელა ესეც ასევე რაღაცნაირად მოსაქცევი არის ჩვენ მხარეს იმიტომ რომ ნუ ჩაანაცვლებს ხედა კებია რომ რუსული ასე თუ ისე ნაკლებად სწავლობენ ნელ-ნელა ავიწყდება შემდეგ და შემდეგ თაობას და უფრო მეტად სოციალურ ქსელში და უფრო ინგლისურ ტერმინოლოგიაში გათვლილები იყენებენ იმ სიტყვებს ის მაინც ვერ შემოვა იცი მე ესე მგონია რატო იმიტომ რომ ეს რუსული ენა შემოდიოდა თავისი პოლიტიკური ზეწოლით და ზეგავლენით და ჩექმით მოდიოდა და ეს უბრალოდ ესეთია უბრალოდ უყურებ ფილმებს აქ უკვე შენ არჩევანი საშუალება რაღაც სხვას გვაძლევდნენ მაგრამ არ ამგონი ეს ატაცება როცა ხდება ხალხის მიერ რაღაცა რაღაცის ის მაშინაც რუსული ენიდან აიტაცეს რაღაცება ხო ინგლისურიდან აიტაცებენ დიდი სხვა ოპერატორი უნდა იყოს ადრე ფრანგულიდან იტაცებდნენ იყო ფრანგულიც კი ადრე ფრანგულიდან იტაცებდნენ თუმცა მე დიდი იმედი მაქვს რომ სამშაბათ ბატონ თამაზი გვესტუმრება ეთერში მაგრამ ზუსტად მისი ფრაზა მინდა გავიმეო რომ ერთხელ აი შუა დღის ეთერში საზოგადოებრივ მოწყობილში მყავდა სტუმრად და მაშინ მითხრა ესეთი რამ რომ მე როცა ჩემი გულის ტკივილი გამომხატე ამ ბარბარიზმების და რაღაცების გამო მითხრა დამშვიდდი 200 წელი რუსულმა ენამ ვერ შეჭამა ქართულ ენამ ძალიან მდგრადი ძალიან თვითმყოფადი და ძალიან გამძლეც არის ჩვენი ენა რამდენად მოწყვლადია იმდენად გამძლეა წარმოგიდგენია იმიტომაც არის მგონი გამძლეა ჯერ ერთი ყოველას და იგივე დაჩექინებას გადავეკიდებ ეს მაგრამ ზმნათ აქცია ეგრევე პირდაპირ თავს და ბოლოს გავყვეთ ზმნა პირდაპირ ხო საოცრება არის ნამდვილად ძალიან მობილური მოქნილი საოცარი ენაა გამარჯობა მოგესალმებით ალო გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა გენაცოლ ტკინჩებით არის გამარჯობა ერთი რაღაც მინდა რომ ისეთ წრილ-წრილად შეიძლება მუსიკებზე საუბარი მაგრამ თავარი მინდა გითხრათ მეგობრებო 91 წელს ეროვნულმა საქართველომ საოცარ აპოთეოზს მიაღწია მსოფლიოში კაპიტოლიუმზე დროშა აიწია იმის მერე ბეპაევი გრუ რუსეთი ფედრიონი დაანგრიეს მოსპეს ეროვნული საქართველო სამხედრო საბჭოს შედეგად დღეისა
ქართვის მეგობრებო, მთელი საქართველო არის ბარბარიზმი თვითონ. ამიტომ ეს ენა ჩემოსახლა. მე ესე ვერ გავიმეტებ ჩემ ქვეყანას. მე თქვენ ასე არ იმეტებ და ზუსტად გელაპარაკებით რეალობას და სკოლა აღარ სკოლობს უზენეს უმაღლესი აღარ უმაღლესობს ეროვნული საერთო სიტყვა ამოღებულია თქვენ შესანიშნავად მეტყველებს სხვა ჯორის. დიდი მადლობა. ძალიან კარგად, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი. ფაქტიურად ჩვენში დაჭერდა ხუნტა 100000 ჩემოძირფასება პინოჩეტები და აქედან გამომდინარე, რას უნდა ვეროლოდოთ ქართულმა ენამ თავისი ჩვენი ხალხთან ერთად, ჩვენი სიცოცხლეებთან ერთად, ჩვენ მასწავლებლებთან ერთად უნდა აღადგინოს თავი. თუ არა ეს ბარბარიზმული სახელმწიფო ამაში არ გიშველეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თუმცა მე ფიქრობ ახლა არც ცხადია არ ვაპირებ პოლიტიკურ დებატებში ცხადია არ ვაპირებ შესვლას, იმიტომ რომ სრულად აპოლიტიკური გადაცემა, იმიტომ მიმყავს რომ ყოველთვის პოლიტიკის განშორს ყოფილიყავი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ იმას რაც ჩვენ თავს ხდება ინის თვალსაზრისით წეღან აბსოლუტურად სხვა თემაა, მაგრამ ჩვენთან ყავის აპარატის შიდა მხარეს იყო წარწერა აქ ნაგავს ნუ ჩაყრით. ხო ეს ხომ არავის ბრალი არ არის რომ რახან წარწერა გაჩნდა, ანუ არსებობს იმის საშიშროება რომ პრეზიდენტი იყო ესე იგი. ხო პრეზიდენტი არსებობდა ვიღაცამ ადრე ოდესღაც ჩაყარა ნაგავი. ის უჯრა სადაც შე პროდუქცი იღებს, აიდანაც იღებს ნაკეთ პროდუქცი, იმ უჯრას საწერია. რომელიც არ არის ადვილი გამოსაღები, საკმაოდ დიდი ძალისხმევა ჭირდება ამის გამოსაღებს. მიიღე და გამოაღო, ძიმია, დაიხარა, ჩაყარა ნაგავი და წავიდა. ხო, ეხა აქ გინდა სახელმწიფოს ლიდერი, არ ვიცი ვინც გინდა ის იყოს, დავით აღმაშენებელი რომ დაბრუნდე სულ და ნაპოლეონი რომ ეხმარებოდა სტრატეგიის დაგემაში, არ კი არ ჭირდება ეხა დავით აღმაშენებელს, არ ვიცი და უბრალოდ ყველაზე ცნობილ ადამიანებს ვიძახი, აი ესენი ერთად რომ მართავს ქვეყანას, ხო ეს არ გვიშვე ასისტენტი რა დაუნიშნა დავით აღმაშენებელის ასისტენტი. ხო, აბა ჩემ დავით აღმაშენებელი უფრო ბევრად მაგარია ვიდრე ნაპოლეონი. უბრალოდ ასე ყავდეს მაინ გასაწირად. ხო და ანუ ჩვენზეა მხოლოდ და მხოლოდ. ეხა მე ვერცერთი მთავრობის წევრი ვერ დამავალდებული. მე გეთანხმებით რომ სახელმწიფო დონეზე ქართული ენა უფრო მაღლა უნდა იყოს. აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში. მე იმაშიც გეთანხმებით რომ საქართველოსი მცხოვრებმა ჩემთვის უსაყვარლესმა ეთნიკურმა უმცირესობებმა, რომელთანაც მე მუშაობდი, რომლებზეც და რომელთა პრობლემებზეც მე მუშაობდი 2 წლის განმავლობაში, უნდა იცოდნენ სახელმწიფო ენა და ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ სახელმწიფო ენა ისწავლონ და ძალიან ბევრი ეთნიკურად არაქართველი ჩემი მეგობარი, არ შემიძლია არ თქვა რომილია ალიევა ისეთი ქართულით მეტყველებს, რომ წარმოუდგენელი ქართულით, ძალიან ძალიან მისაბადი ქართულით და არა მარტო იგი, ჩვენი თანამშრომლები, რომლებსაც სხვადასხვა ესენი არა ეთნიკურად ქართველები, მოკლედ ძალიან ძალიან ბევრი პრობლემაა ქართული ენის კუთხით გასასწორებელი ნამდვილად. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. გესმის ჩვენი ხმა. გამარჯობა, მოგესალმებით. ჰალო, გესმის? დიახ, მოგესალმებით. აი, რა მინდოდა მეთქვა? საერთოდ საუბარი და მეტყველება უნდა იყოს მარტივი და გასაგები და არა პრიმიტიული. სასიამოვნო. რადგან აი პრიმიტიულობაში ვიკარგება ძალზე ბევრი სიტყვები და ვიხენებ ერთ სიტყვას ბევრის მაგივრად და რაც ხით რაც მაღაზენებს, აი მაღაზენებს ეს სიტყვებია როგორც არ ვთქვა გააშერა და აფიქსირა და თქვა ეს იმ შემთხვევაში თუ ის უათილოთ არის ნახმარები, შეიძლება მუსიკოსმა მუსიკა გააშეროს, გაამღეროს, მაგრამ პოლიტიკოსი როდესაც ის საუბრობს მეტყველებს და ახმოვანებს და არ აჟღერებს და კიდე რა მინდოდა მეთქვა, აი მაგალითად იყო თინეიჯერი და საუბარი, მაგრამ ხო გვაქვს ჩვენ ლექსი მისთავდეთ გასულ წამოდექი ხმაწველებო აბურნიშნო როგორც გოგონა და ისე ვაჟი და მე კიდე რა მინდოდა, აი სიტყვას როდესაც თავისი საზღვრის გააჩნია და მას როდესაც უკარკა ჩვენ ნიშნულობას თქვა მაგალითად გვესმის აი ესეთი განცხადებები დილით რომ გადაცნობთ დღევანდელ ღონისძიებათა გეგმას და ზეითუნის ზეთი რასაჭიროა ღონისძიებასთან გეგმის დამატება. თვითონ ღონისძიებაში ხომ მოცემულია გასაკეთებელ საქმეთა ჩამონათვალია ეს და მეორე კიდე ზეითუნის ზეთი, ზეითუნი იყვის ყველაფერ ზეთის ხდის ზეთზე და რა სხვა რამეზე და აი ესეთი რაღაცებს თუ მიიქცევა და უფრო მეტი იქნება და არა ზეითუნი ზეთი საჭმელი ზეთი თქო არის თვითონ გავხდით მანქურთები როდესაც თვითონ აი მანქურთობაზე ახლა მე საკმაოდ ეს კი უცხოს თქო მაგრამ შემოვიდა და დამკვიდრდა
და აი ნეოლოგიზმი რასაც ვამბობთ. მაგრამ აი მანქურთები ხდებით რასაც ჩვენ თვითონ ნებაყოფლობით ვამბობთ უარს ჩვენზე და ვითვისებ იმას რაც ესე სწორედ ამით გილავით ამ თავი გამოვიჩენოთ. დავივიწყოთ ჩვენი და მივიღოთ ახ უცხო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გასაგებია თქვენ გულის ტკივილი. ხო, და ზუსტად მაგას ვამბობ. ჩვენ თვითონ უნდა აი მაგას ჰაიდლაინი, დედლაინი. დედლაინი არის ბოლო ვადა რაღაც კონკრეტული დავალების შესასრულებლად. ხო, მაგრამ რაღაცა დამკვიდრდა. მე მესმის რომ შეიძლება უფრო ადვილი სათქმელია რაღაც კონკრეტულ თემასთან მიმართებაში შეიძლება. არ არის შორს ალბათ ის დრო, როდესაც ესეთი სიტყვა ერთი რამდენიმე ცალი ბევრი არა, იმიტომ რომ ეს ნეოლოგიზმებს რო გადახედოთ ძალიან ბევრი არ არის დამკვიდრებული. სამი საუკუნისთვის სადღაც დაახლოებით 200 სიტყვა ისეთი მდიდარიენისთვის. ამიტომ ეთახმე ბატონ თამაზ კვაჭანდირაძეს, ვერ შეჭამს ამ ენას ვერაფერი, იმიტომ რომ უმდიდრესია. ეთახმე მუხრან მაჭავრიანს, წვიმას როცა 9 სახელი აქვს, ძალიან ძნელია შენ ეს ენა რამეთი ჩაანაცვლო. მართლა მიზან მიმართულად თუ არ ჩაიდენს მთელი ერი ბოროტებას და თუ არ გადაწყვეტს რომ რაღაც სხვა ენაზე ლაპარაკოს, ნამდვილად ძალიან ძნელი იქნება. მე ყველაზე მეტად ყურში აი ამ ამეების მიღმა მხვდება ქართული ჩემთვის უსაყვარლესი ზმნის, აი გიждები ქართულ ზმნაზე არასწორი ხმარება, მაგალითად უსულო საგნებთან მრავლობით ჩიჩასმა. ძალიან ძალიან თუდად მხვდება ყურში. აი ერთხელ გამაჟრიალა იმ კონკრეტულ ტელევიზიაში დავრეკე და უთხარი ამოიღეთ ეგ რეკლამა. თქო სარეცხებ ხუნილები რეცხავენ. აი წარმოუდგენელი შეცდომა იყო და ეს მუდმივად რომ ყურში გაქვს და გაქვს ჩვენ ჟურნალისტებს გვაქვს ძალიან დიდი ტრიბუნა იმისთვის რომ პატარა ბავშვი რო გვიყურებს და აი ეს დეიდა ტელევიზორში ჩანს, მისი ხმა რადიოში ისმის, წერს რაღაცა, ხელფას იღებს ამაში, ანუ ჭკვიანი, ანუ წარმატებული, ანუ მისაბაძია ხო რაღაცა ცოტათი მაინც და შენ თუ სარეცხი ფხვნილები რეცხავენ იტყვი ის ბავშვი ამას რომ იტყვის, აღარ უნდა გაგვიკვირდეს ხო მისგან, ჩვენ მაგალითები უნდა ვიყოთ. ამიტომ ამბობ რომ ჩვენზე მართლა ძალიან ბევრია, სხვას არავის არ ვეხებით, ჩვენ ვეხებით და ქართულის მასწავლებლებს რომლებიც ბავშვები აკეთებენ ხომ ასე ყოველთვის წარმოებას ხანდახან ძალიან სასაცილოა ხოლმე და ისეთ ძალიან ქართულსაც სხვათა შორის შეიძლება შემთხვევაში ცოტა ისეთი ჩემ შვილთან მიმართებაში ვქონდა ორი დღის წინ რა და ისეთ საღამო პერიოდი იყო და მისი ბალიში გადმოსწია ნახევრად გვერდით ვეჯექი ხო და მითხრა ეს აი ხო ნახე ბალიში გამოგიკუთვნეო ანუ გამოგიკუთვნე შეა ერთ-ერთად ანუ ნაწილი დამიზიარა ეს ბალიში გამოსიარა და გამოგიკუთვნე და სამიდიარო ხო აი გამოსწან და გადმოვძილდები მოგესალმებით გესალმებით მას. სადაც მე თავიდან არ უსმენდი, შეიძლება უკვე თქვით რა მაშინ ბოდიშს ხდი, მაგრამ მაინც მინდა რომ თქვა 14 აპრილთან დაკავშირებით 78 წლის რომ ეს ასე იგი საფრთხე რომ ესე რა ქვია ენა ქართული თქვა ქართული ჩვენთან აღარ იქნებოდა და რუსული იქნებოდა მაგრამ სხვა რესპუბლიკებში ხო იყო ეს საფრთხე სომხური არ იქნებოდა იქნებოდა სახელმწიფო ენა იქაც სომხეთშიც რუსული ხო სწორია და ყველა პრიბალტიკის ქვეყნებში და არც ერთმა ქვეყანამ არც ერთმა კრინტი არ დასრა ამის შესახებ არანაირი პროტესტი და მიიღეს ეს ჩვენგან ქართველებისგან მარტო ჩვენ გავედით საკუთარი რისკით და მოვიპოვეთ ეს ხო როცა ვიცოდეთ იმიტომ რომ განსაკუთრებულები და ძალიან კარგი არა ისიც რას ამბობ რომ არასოდეს ეს არ აღნიშნულა აი არასოდეს რომ მარტო ჩვენ გავედით არც ერთ წელს რომ აი მარტო ჩვენ ვიყავით ხო შეიძლება რომ მაგრამ აი წარმოიდგინეთ რო ყოფილიყო ან სომხეთი ეს და ჩვენ არ ყოფილიყავით ხო რამდენჯერ ყოველ წელს წელიწადში რამდენჯერმე ხო მოგვამადლიდნენ ბოდი თქვენთან ან პრიბალტიკა ხო ეს უნდა ითქვას აუცილებლად კი არ ვამადლით იმას მაგრამ რაც არის ფაქტი ხო იცით რა მე არ ვიცი ესე ზუსტად რომ ან დაგეთანხმოთ ან უარყო და შეგედაო თქვენი მოსაზრება თუმცა ბალტიისპირეთის ქვეყნებმა ძალიან ბევრი იბრძოლა ხა რა ვის და ბალტიისპირეთის ქვეყნებმა 14 აპრილზე გეუბნები და მაშინ იყო საფრანგეთი ყველა 15 რესპუბლიკაში სახელმწიფო ენა ბატონო რუსული და არა მარტო საქართველოზე იყო და გეუბნები ანუ ჩვენ გადავარჩინეთ ჯერა თქვენი კი ბატონო მაგალითი შეგიძლიათ გადაამოწმოთ რა ხო რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა რომ გითხარით ძალიან
დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ, მადლობთ რომ დაგვირეკეთ. დიდი მადლობა ყველას. თემა არის ძალიან დარწმუნებული როგორი. კი, ძალიან და ძალიან მიხარია თუ მართლა ესე არის რომ ჩვენ გადავარჩინეთ. სხვა შორის ამას წინათ ესე ერთ-ერთი გოგონა წერდა რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებში სწავლობდიო და ერთ-ერთ 9 აპრილს ლექციაზე როდესაც ვიჯექიო ლექტორმა თქვა რომ მაშინო ქართველები რომ არ ყოფილიყვნენო, მაშინ ისინი ჩვენი მაგალითის მიმცემები იყვნენ და სწორედ ქართველებმა დაიწყეს ძალიან პირველი და სერიოზული ნაბიჯები დამოუკიდებლობისკენ და იმ საშინელი იმპერიის დაანგრევის საწინააღმდეგოდ ნოვატორები იყვნენ ქართველები. ამიტომ ძალიან გთხოვთ ნურავის ნუგეწყინებათ, როდესაც თავში აღიქებთ ევროპელებს მიმართავთ. რათამდაბალი ხარ. ძალიან გამარჯობა. ძალიან გიჟდები ჩემ ქვეყანაზე რა გავაკეთეთ? ძალიან მომწონს, ენაც მომწონს, ქვეყანაც მომწონს, ხეც მომწონს, ბალახიც და შენც მომწონს ხარ და თუ ესეთ საყვარელი რა ხარ? დიდი მადლობა, სალიკლდეებით, გამარჯობა. დიახას, მოგესალმებით. ძლის მოხუდი. გადაცემა ისეთი აქტუალურია. სასიამოვნოა თქვენი ხმის გაგონება. Да, ჩვენ ვიგონებთ 1978 წელს, მაგრამ როგორ ხვდებით დღეს? წინა უკვე წელიწად ნახევარია ქართული ენის კანონია მიღებული, მაგრამ მეორე წელია და აღდგენა მისი არ არის. აქ ითქვა, მიტინგს მოვაწყობდიო, მე უთხარი ერთ ახალგაზრდას და პოლიტიკოს, თქვენ ხელა რო ვიღო, მოვაწყობდი მეთქი 14-ში გამოსვლას, რომ დაგვეცვა ჩვენი ენა ქართული ბარბარესებისაგან. თქვენ რო დაიკითხეთ დასაწყისში ტექსტი. დიახ, ტექსტი. ისეთი ტექსტები თქვენ ალბათ წლის ბოლომდე გადაცემა არ გეყოფათ, რაც ხდება განსაკუთრებით ხაზგაუსვა მედიცინაში, წამლების ინსტრუქციას ვერ წაიკითხა და მგონი ექიმები ვერ კითხულობენ. ეხლა თუ ნებას მომცემ, ერთიც მინდა ვთქვა, რომ აი ნეოლოგიზმი და ბარბარიზმი რო გავარჩიოთ, ამის საჭიროა ენათმეცნიერის ჩართვა, არ გეთქვით? ჩვენ ხო გითხარით რომ ეს განათლებულობა არ ეყოფა ენაში, ენის მის თქვენ სოციალურ ქსელს მოიხმართ, მე არ მოიხმარ. აი ჯერი გეთი არ მაქვს და მეორე ცერტი არის ერთი გაზეთი, სადაც იბეჭდება ამონარიდები და ისეთი გამაგზიანებელია და ისეთი აბრეზული როგორ არის სიტყვებია, არ მსიამოვნებს. ეხლა აი ასეთი ამონარიდი ძალიან მოკლე თვითყვი გიამაისაშვილი. გიამაისაშვილი აი ამბობს როგორ ამახინჯებენ ქართულს და მომინდა მისი ახსნა. ეხლა რუსულის ჩანაცლებაზე იყო, მაგრამ ინგლისურმა მგონი უფრო მეტად გადააჭარბა და ეხება ერთ-ერთ სიტყვას, ეს არის ნარატივი და ასტორებს. თუ ინგლისური არ იციო და ვერ ამბობ რომ ნარატივი კი არა, ნერატივია, მაშინ მისი ქართული შესატყვისი და იცი რამდენი ქართული შესატყვისი აქვს მერე ჩამოთვლილი ამ სიტყვის შესაცვლელად. ნერატივი და არა ნარატივი, იგი სხვადასხვა კონტექსტიდან გამომდინარე ნიშნავს საქმელს, ამბავს, ნამბობს, ისტორიას, ქრონიკას, მოთხრობას, თხრობას. ხო და აი ასე და მართალია, ზუსტად ჟურნალისტები ამას ინჯება და ძალიან მოკლე თვითყვი სიტყვა აფიქსირებენ. ეს ფოტო ტექნიკიდან მომდინარეობს ფიქსაჟი. იყო ასეთი, რომელიც ამაგრებს და აი მარტივი სამარშრუტო ტაქსი ჩავიდა მგზავრი, მოიხედა უკან და ნაცნობს ეუბნება, გვიან დაგაფიქსირე. აი ამ სიტყვის ასე გამოყენება ხშირად ყური იხედნება და ეჩვევა. ასე თუ თამას კვაჯანტირაძეს, ლევან ღვინჯილიას და თამას კვაჯანტირაძეს აუცილებლად შევეცდებით სამშაბათს, ეს ისედაც ბატონი თამაზი ჩემი ლექტორი იყო და ძალიან მიყვარს. ინგლისური სკოლები მოგწონს? რამდე 40 წელი გავიდა 1978 წლის შემდეგ და რა შეიცვალა? დღეს უარესი მდგომარეობა გვაქვს და აი საინტერესოა, აი ძალიან ისე ხვდებით, ძალიან ვერ ხვდებით ისე როგორ საჭიროა, როგორც ეკატერება ქართულ ენას. მაპატია დგილოცავ დამდე გავდგმა. თქვენ დგილოცავ დამდე გავდგმა და აი დადგა დრო, როცა უკვე ჩვენც უნდა ერთი მსმენელი ვთამორჩო, მოვასწრებთ, გველოდებოდა და შემდეგს მეც ვეღარ მოვასწრებთ სამწუხაროდ. გამარჯობა, მოგესალმებით. ეს რადიო მსმენელი გამოვიდა და თქვა რომ სხვა რესპუბლიკებიც გადავარჩინეთო,
საიცით სამწუხაროდ რა იყო საბჭოთა კავშირში საქართველოში სომხეთში იყო საქართველოში ქართული სკოლები და სომხეთში სომხური სკოლები რაც შეეხება შუა აზიაში იქ დღემდე რუსულად ლაპარაკობენ იქ შუა აზიაში პირველი 4 კლასი იყო აი ადგილობრივ ენაზე ნუ რა თქმა უნდა რუსული ისწავლებოდა და მე-5 კლასიდან აბსოლუტურად ყველა საგანი იყო რუსულ ენაზე ადგილობრივი ენა ისწავლებოდა დღემდე ეგრეა მე რამდენადაც ვიცი რაც შეეხება უკრაინაში და ბელორუსიაში საერთოდ არ იყო არც ერთი უკრაინული და არც ერთი ბელორუსი სკოლა არც ერთი და რაც შეეხება ბალტიისპირეთშიც იგივე იყო და ეცეთ რა არის ეხლა რომ არიან ჩამოსულები ჩინელები ბანგლადეშელები და ასე შემდეგ და ყველა ცდილობს რომ ქართულად დაგველაპარაკოს ყველა რა თქმა უნდა იქვე იქ რაღაცა ყოველდღიურ ენაზე ყოველდღიური სიტყვებით აი რაღაცა ჭირდება რაზო ძალიან კარგია მათი ეს მცდელობა მაგრამ 70 წელი კი არა 200 წელი იყვნენ რუსები აქ და ისინი არ ცდილობდნენ 80% მაგათი არ ცდილობდა არ ცდილობდა აი ამაშია განსხვავება აი პროტესტი ქონდათ რაღაცა ან უბრალოდ არ თლიდნენ საჭიროდ აი უკაცრავად მაგრამ მე აი ჩინელი მირჩევნია და ბანგლადეშელი აი რუსის ყურებას ვინც ზევიდან მიყურებდა და 200 წელი ქართული ენა არის სწავლა არის სწავლა არის სწავლა და არის სწავლა იცით რა 99 წლების არჩევნები რომ უნდა ყოფილიყო 90 წლის არჩევნები ზვიად გამსახურდიასა და კომუნისტურ პარტიას შორის ესეთი ხოდა ნუ სხვა პარტიებიც იყო ჩვენთან სკოლაში ვარკეთულში ხდებოდა ეს მოვიდა მეორე მდივანი ცეკასი და რუსულად საუბრობდა ჩვენთან მე რუსული სპეციალისტი ვარ მაგრამ რა საკვირველია არც ერთი სიტყვა რუსულად ყველაფერს ვიგებდით ქვენზე ძალიან მიხარია ჩვენთან ერთად დღევანდელი გადაცემის დამთავრება უღრმესი მადლობა რომ დაგვირეკეთ ძალიან დიდი მადლობა ბედნიერებას გისურვებთ აი ხა ყველას ძალიან დიდი მადლობა განსაკუთრებული მადლობა ყველას ვინც დაგვირეკა არ არის დათო საინფორმაციო ნახევარწუთი ჯერ ეთერში ერთ ცოტა შეგვიძლია გადავაჭაროთ ერთი ნახევარწუთი ინგას ყვირილს არ გავიგებ ამიტომ ოსასმენი მოვიშორე. ძალიან დიდი მადლობა მის დღეს დარეკა. ძალიან დიდი მადლობა ვინც გვეხმიანება. ძალიან ბევრი კომპლიმენტი მივიღე სოციალური ქსელით. მე მინდა გითხრათ რომ სწორად მეტყველებთ რომ ვართ კარგები ასე შემდეგ. ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. თუმცა შევეცდებით უკეთესად მეტყველოთ და უკეთესები ვიყოთ. მე მინდა ვთქვა რომ მე ვარ ბედნიერი რომ დათოსთან ერთად მიმყავს გადაცემა, იმიტომ რომ იშვიათად კარგი მოქართულია და მე ამის გამო ძალიან ამაყივარ და სულ ვცდილობ და ვსწავლობ მისგან. ძალიან დიდი მადლობა დათო შენამდე ძალიან ბედნიერ აღდგომას გისურვებ. სამშაბათს დიდი მადლობა. მე მგონია რომ ჩვენ შვილებს თუ ვასწავლით ძალიან მარტივად როგორ მიიღოს რაღაცა ესთეტიკური სიამოვნება ქართული ენისგან, თვითონ მოუნდებათ მერე მათ ჩანაცვლება ქართული სიტყვებით ამ ყველაფერს. ანუ შემდეგი თაობა ყოველთვის როგორც წესი უკეთესი იქნება. დიდი მადლობა ყველაფერს. დროებით ბედნიერი აღდგომა თქვენ. მაგარი.